Quel temps fait-il? 4? 5? Ça y donne. À la barre. Allô. Change over the bingo side with a set of stuff for the set of stuff for the top. We were a veteran winner for the set of which in a red gun with some machine levy smiles, two service smiles, seven levy smiles, my grand scale of lessons, well, I'm from the water. That's gonna spoil a whole lot of water. Such a lot of water. Change over the bingo side with a set of stuff for the full of dinner. Set of things very strong dinner bar in the bar. So that is that, not really that. It is horrible, but we're not horrible, but that's on down. Check out that room, this is only mine, seven levy smiles, window with some. Чувствую лагерь, где дорогу зону, дорогу зону, дорогу зверь, чувствую лагерь, где дохвора сюда. Кучки за сетки с лиан дагерь, за мюкрит, мюкрит, рари сетки. О, еще на ком найти, не без моревши, моревши сетки, ты целеревый, ты целевый, вылья давай, как все углы, дару, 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 Чемпиондарчи, мару вешеро, мару армхтали, талим сопали, я си сопали, я учену да лачаро. Чем чемпиондарчи, мару вешеро, чота лети сюда. Вали, тарчи, так? Хайле бичлид на чпишпер. Хил ших мах хавиле сах. Эт подне лекс чпишпер. Убрало тависта у сара лобна.
ხლები წვდნენ თმის ფერს და ბავშვის გაჩენას ნატრობდნენ. ვინცებზე ხედავდნენ სიზმრებს. რომელი ხარ? დევიდ კოპერფილდი ვარ, შენ რომელი ხარ? მერი. შესაძლებს მონეტირი მერი. ვინ ხარ? ამას არ აქვს მნიშვნელობა. ო. ამის მინე მერი. ყურადღებით. ინდა სენსაციურის გადაღება. სენსაციური რეპორტაჟი, რომელიც სენსაციურ რეპორტაჟთა შორის უსენსაციურეზე უსენსაციურესი იყო, რომელიც მოგიტანს ბევრ ფულს და სუპერ პოპულარობას. რეპორტაჟ სიდიდის ყველა ქვეყნის ყველა ტელევიზია და შევა ისტორიაში, როგორც მერის რეპორტაჟი. მოხვალოდ ის ნახევარზე უტრ კალიფორნიაში, იქ მიპოვი. მოხვალ მარტო, გელოდებით მოხვალ მარტო. გელოდებით მე ფული და სუპერ პოპულარობა. მოხვალ მარტო. გელოდებით მე ფული და სუპერ პოპულარობა. მოხვალ მარტო. მოხვალ მარტო. შეცევე. დავიორინოს ყველა ხმები. შეცევე. შემოდი გომის ბოლო აკორდზე. როგორ გავღორდი? როგორ მინდა დამეშენე თმები? შენი სახის ქთალი არეა. ფოგვიანია, თანაცქარია. თანაცქარია. როგორ დაუბობდი? როგორ დაუბობდი? არ მითხრა სულით, არ მითხრა გზნობით. არ მითხრა გზნობით. ისე დავობლდი. ისე დავობლდი. მე არ ყოფილვარ არასდროს ლოთი. არასდროს ლოთი. ახლა გავობლდი. ახლა გავობლდი. დავიონის ბნელი ფიქრები. ბნელი ფიქრები. მე ამეკიდნენ დამდევენ ქარში. დამდევენ ქარში. ისე ვიცილებ ცრანგლებს ციფრებით. ცრანგლებს ციფრებით. მოცხანელობის დაუკრეს მარში. დაუკრეს მარში. სიმრი დაწყდა როგორც ნერვები. როგორც ნერვები. უჩინა ჩიკას მომოწდეს ლოთ. მომოწდეს ლოთ. სიმრი დაწყდა, გეყოფათ მოდით. გეყოფათ მოდით. მუსიკას აღარ დავედევნები. აღარ დავედევნები. როგორ გავღორდი, როგორ გავღორდი, როგორ დაუბობდი. როგორ გავღორდი. არ მითხრა სულით, არ მითხრა გზნობით. არ მითხრა სულით. ისე დაუბობდი. შემოდგომი დაღასტროს ხდება. როცა შემოდგომი. როცა დაღალი ვამშვენებით უგზავნის. როცა დედამიწას რაღაცა აბრუნებს. როცა დედამიწას რაღაცა აბრუნებს. როცა ვიკარგები და ხვთები უცნობი. მე ხვთები ჯობია რომ აღარ დავბრუნო. მე ხვთები ჯობია რომ აღარ დავბრუნო. товарищ Маузер. Значит, что это, товарищ Маузер? Индейс лекси да упас, да упас. Помере бы укупить. Ситуа тпензия, батана Маузер. Их ухе морщи. Чуэн там уэт ховит, кали. მითხარი რატოფი აღარ გჯეროთ თვალები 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 სიყვარული ჩავა მთვარე რომ ჩავა გაგრენდება დილა ქუჩაში პირა გაივიდე ძმელა ქალაქში ყველა დრო მოდი სიყვარ თვალზეა ბატონო მაუზერო იქუხე ორში სიყვარული ჩავა მთვარე რომ ჩავა გაგრენდება დილა ქუჩაში პირა გაივიდე ძმელა ქალაქში მითხარი რატოფი აღარ გჯეროთ სიყვები თვალები ძმელები მითხარი რატო გინდა ხავარ გეროდე სიყვები თვალები ცხელები
სათხარ. დარბაზის ბოლოს მარცხნივ. ხარია მოხდა. კარგია ფული და დიდების მოპოვების თუნებას რო აკეთებ. არა, მე ჩემი პროფესია. ესე იგი პროფესიულ თუნებას. თუმცა ამას ახლა არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ზათხარ დავიწყოთ რეპორტაჟი. ჩართულია კამერა. მაშინ დავიწყოთ. იმას, რასაც ჩვენ გადაიღებდა მსოფლიოს ყველა ტელევიზიას მოივლის, როგორც მერის რეპორტაჟი. სხვადასხვა რელიგიები და ხალხები, სხვადასხვანაირად აფასებენ. ეს აქტი კაცობრიობის დასაბამიდან მოყოლებული არა ერთხელ შემდგარ. მაგრამ არც ერთხელ არ დაფიქსირებული. და, თქვენ თავის მოკვლა. არა, გენაცვალე. მე არავის მოკვლას არ ვაპირებ. მე მეუბნებიან თვითმკვლელობა მიუტევებელი ცოდვაა. მე ვეკითხები რატო? ისინი პასუხობენ დაწერილი კანონი. მე ვეკითხები სხვის მკვლელები ხომ ცხონდნენ? ისინი პასუხობენ მათ მოინანიეს. მე მეუბნები იქნება თვითმკვლელი წინანიებს. დაბადების წამიდან გარდაუვალ თვითმკვლელობამდე ამ გარდაუვალ თვითმკვლელობას. ისინი პასუხობენ გმობაში ხარო. მეუბნები ქალაქიანი. ჰემინგუეი, ისპერტოლის ქალწულები ვითხიდიდან ფენა. ისინი პასუხობენ ხიბლია, როგორც მთელი მათი ცხოვრება. მე კი პასუხობ მათ მოინანიეს. დედის გალაქტიონი ფანჯრის რაფას რომ მოწმდა, სანამ მიწაზე განერთხმეოდა, ჰემინგუეი მიარახს რომ გამოკრა ხელი. ტია სანამ ლულას გაივლიდა წამის მეათასეში. და იცოდე, მე არც ჰემინგუეი ვარ და არც გალაქტიონი. მე ერთი ჩვეულებრივი თვითმკვლელია. გაჩემს თვითმკვლელობას! მერის რეპორტაჟში უტოვებ კაცობრიობას! Yeah, I'm good.